ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც ამერიკასთან სტრატეგიულ თანამშრომლობას ორ ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში გადასვლას და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას ითვალისწინებს მოლაპარაკებების ეტაპზეა. ამერიკასთან ამ ხელშეკრულების გაფორმებას მნიშვნელოვნად მიიჩნევს ჩარჩო ხელშეკრულება, რომელიც ამერიკასთან სტრატეგიულ თანამშრომლობას ორ ქვეყანას შორის თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმში გადასვლას და თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას ითვალისწინებს მოლაპარაკებების ეტაპზეა. ამერიკასთან ამ ხელშეკრულების გაფორმებას მნიშვნელოვნად მიიჩნევს ხელისუფლებამ ეფექტურად არ უპასუხა ხალხის ძალისხმევას რელიგიური უმცირესობების უფლებების შეზღუდვასთან დაკავშირებით. ხელისუფლება განაგრძობდა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სასარგებლოდ მოქმედებას სადავო საკუთრების აღდგენაში. ამ ყველაფერმა კი ბიძგი მისცა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პრივილეგირებულ იურიდიულ და საგადასახადო სტატუსს ეკლესიის არასრულ გამოყოფა სახელმწიფოსა და სახელმწიფო სკოლებისგან. ცალკეული კანდიდატები საპარლამენტო არჩევნების კამპანიისას იყენებდნენ რელიგიურად არატოლერანტულ რიტორიკას. იყო ინფორმაცია საზოგადოების მხრიდან რელიგიურ საფუძვლად ცუდი მოპყრობისა და დისკრიმინაციის შესახებ წმენასა თუ პრაქტიკაში. იყო ანგარიშები რელიგიურ ნიადაგზე დევნის რელიგიურ რიტუალებში ხელშეშლის ფიზიკური ანგარიშწორების შევიწროვების და ვანდალიზმის შესახებ. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ჰქონდა რეგულარული კონტაქტი როგორც ხელისუფლების, ისე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან და აქტიურად უჭერდა მხარს რელიგიურ თავისუფლებას. საელჩო მასპინძლობდა და მონაწილეობდა რელიგიური განსხვავებისა და ტოლერანტობისადმი მიძღვნილ ღონისძიებებში. საელჩოს წარმომადგენლები რელიგიურად ხვდებოდნენ რელიგიურ არასამთავრობო ორგანიზაციათა ლიდერებს რელიგიური თავისუფლების უზრუნველსაყოფად.